გამარჯობა. ეხლა ვიმყოფებით მახინჯაურში, ბათუმთან სულ ახლოს, ჩვენ ერთ-ერთ მიმდინარე მშენებლობაზე. და დეკემბრის ბოლოა და ამინდის მიუხედავად და წელიწადის ამ დროს მიუხედავად ვაგრძელებთ ჩვეულებრივად მშენებლობას. დღეს ჩავასხით აი ამ საძირკველის რანდკოჭი. მაგის ბეტონირება იყო. მანამდე კი გვაქვს შესრულებული აქ უკვე სამუშაოები აი საყრდენი კედლის, რომელიც აი ესე მთელ პერიმეტრზე მიყვება ნაკვეთს ოთხივე მხრიდან და ეს საყრდენი კედელი გათვალისწინებულია იმისთვის, რომ მეზობლის გრუნტი დაიჭიროს, იმიტომ რომ ნაკვეთს ქონდა დიდი დახრა. გარდა ამისა, სახლის უკან არის ჩასხმული ჩაბეტონებული აუზის საძირკველი და სულ ბოლოში კუთხეში გვაქვს კოტეჯის, ხის კოტეჯის საძირკველი ჩასხმული. ვაგრძელებთ მუშაობას ამინდის და წელიწადის ამ დროის მიუხედავად, მოგვმართეთ, შეგისრულებთ სამუშაოს კარგად. თუ გსურთ თქვენი საოცნებო სახლის აშენება, ჩვენი კომპანია ჰაბშენი მოგეხმარებათ განახორციელოთ თქვენი ოცნებები.